იწვეთია. დროა წავიდე. ვატყობამ ჯერა დიძალი ნადირის ნახოთ სხვას აპირებ. სანადირო დავივდივარ. მაშინისთვის გაგიწევია. თქვენს ღირს სადაც არ ვწული? მაპატიე ჩემო აღმზრდელო. ამის თქმა მიმძიმს. მე უკვე ვხვდებ. მზად ხარ ამისათვის. ძალებს მოვიკრებ სამეფოს დასაბრუნებლად. მარტოს ბრძოლა გაგიჭირდება. ბრძოლის არ მეშინია. შიშრად არ გამისდიხარ. მაგრამ იცოდე დედელი პალიასი. იოლად არ გათმობს ვერაგულად მიტაცებულ სამეფოს. ვაიძულებ დათმოს. ჯერ მოიცადე. დრო აღარ იცის. ისედაც ბევრი ველოდე. იცოდე. ფრთხილად იხავი, ფრთხილად. გმირობასა და სიბზნეს. შენთან ამ გამოქვაბულში ვეზიარე. მაშ შვიდობით ღმერთებისათვის შენი მფარველობა მითხოვი. შენი მფარველობა. შენთან გამარჯვებული დაუბრუნდები. Деба тквенда. Деба тквенда, дидо мерте. Михмобдит? Шемоди. Ми вцанет рац ксурт. Ухмет халкс, ყველა მერთად ცეთ მერთებს დაყვა. ამ წმინდა ნადიმს დიდი პოსეიდონის პატივსაცემად მართა. ხოლო ხალხ მერთ ჰერას უარყოფ. ჰერას რისხვას ვერ ავიცილებთ პელიას. ეს არ მაშინებს, დროა დავიწყოთ. დავიწყოთ. ან მოგ საქმე. ო, პელიასე დიდი ჭირიელა და შე არ არსებობს შვილო. ვიცი? ბიძა ჩემია. ბიძა შენი? ეგ როგორ? მე განდევნილი მეფესონის შვილი იაზონი გახლავარ. საოცარია. მამაჩემი პელიასმა განდევნა. მეც უდილი მელოდა რო არა კეთილი ქირონი. სწორედ მან მაზიარა სიბნესა და გმირობას. ახლა იოკოში რა გესაქმება? მამისეული სამეფო უნდა დავიბრუნა. დროა წავიდე. შვიდობით, მოხუცო. შვიდობით, შვილო. ღმერთები გფარავდეს. ყოჩა ხქირონ. ღირსეული ვაჟკაცი გაგიზრდია. კეთილი და გულადი. დღეიდან მე ვმფარველობ მას. დაიყბება მიგრძნო სიკეთის დაუმარცხებელი ძალა. უპატივცემულობას მწარედ განანებ პელიას. ეშინოდეს ცალსანდლიანი კაცის. ჰოი პოსეიდონ! ჰოი პოსეიდონ! ხალხი შეგროვდა? ტაძრის გარშემო ტევა არის. დღეს არ მომწონხა, რა ხდება, რამ დაგავალ? ცუდი წინადგრძნობა ამეკვია და... მიზეს არ მეტყვი? ეჭვები მტანჯავს. გრძნობს საბედის წერო დღიახლოვდება. მის სანთა ძალა ჩაბარდა წარსულს. დეფო სამისნო ჯერ არ შემცდარა. რას გულისხმ? სალსანდლიანი კაცის გეშინოდეს პელიას.
ცალ სანდლიანის? გძნობდი ამ დღესასწაულს ჩამაჩხამებდი. ხედავ სამეფო სისხლი ამძიმებს. სიმართლეს ვერსად გაექცევი პელიას. სიმართლეს ვერსად გაექცევი პელიას. ხოტომერო, ტაძარში მი შემოგიშო? სტუმარი არა ვარ. მოვედი იქ, სადაც აა ჩემი ადგილი. მაინც არ მეტყვი ვინახარ. სიმერე მოგძალებია და მხედველობა დაგიკარგავს, ბიძა ჩემო. ბიძა ჩემო? ნუ თუ ასე გაგიჭირდა საკუთარი ძმის სულის ცნობა. წყეულო მისა. დიდება ღმერთებს, შენი თავი რომ მომივლინეს შვილო. დღეს შვილს მიწოდე, მოსაკლავად კი მიმედერდი. ბევრი გეძები რომ გადამერჩი. თუ მოგეკალი. დღეს წმინდა დღეა, საუბარი არ გამოფევა. რა გვიშლის ხელს? ღმერთების რისხვა გინდა იხილო შვილო. მაშინ სად იყვნენ ეგ ღმერთები, როცა გამდებდნენ? ხვალამდე გაცდი, თუმცა ჯობია უკვე ცლიდე შენ ამ სასახლეს. იქნება მართლაც დროა წავიდე ძმის სულო. ალბათ გონია ასე იოლა დავთმობ სამეფოს. ხედავ, რაღაც მოგიფიქრებია პელიას. ეხლა გავიდეთ. შენი რჩევა მჭირდება მისამა. ვერაგულად მიტაცებულ სამეფოს. ვიცი ჰერაკლე, მე დავიცოდე რა სიმხთლეს მიმზადებს პელიასი. მომისმინეთ მის წულო, ეს სამეფო ჩვენს გვარს დიდმა ღმერთემ მოგონდერცეს. მამაჩენს და არა შე. ჩვენი ქიშპობა კარგს არ მოგვიტან შვილო. არ გეკიშპები. მინდა დავიბრუნო მამაჩემის სამეფო. არა ვარ წინააღმდეგი, მაგრამ ამას დამსახურება უნდა. რა შენ დაიმსახურე?
თვით ღმერთი პოსეიდონი გამომეცხადა და მეფობა მთხოვა. ეგ არ მჯერა. მზადა ვარ გადმოგილოცო სამეფო, მაგრამ მომავალ მეფეს ერთი პირობის ასრულება ევალება. მაინც რა პირობის? იასო, შენ უნდა შეძლო კოლხეთის მეფის, აიეტის ოქროს საწმისი დაუბრუნო ჰელადას. ამის შემდეგ იქნები კანონიერი მეფე. მე ტახტის კანონიერი მემკვიდრე ვარ, პირობებს ვისთვის მიყენო? არა, ფრიქსოსის სული არ მასვენებს და ეს უნდა შეძლო შენ. ამის თავდები თვით ზევსი იქნება. ზევსი? ამჯერად გენდობი. წავალ კოლხეთში. და ოქროს საწმისს დაუბრუნე ფელადას. ავიდე თიასო, დრო არ იქმენს. ავიდე. აღ დაცებას ვერ მალავ. როგორ გამომივიდა? ამას ვერას დროს მომიფიქრებდი ფელია. ეხლა რა სიტყვი შენი დერფოს სამისნო? კიდევ გამოჩნდება სამსანდლიანი კაცი. მას რა ეგონა? ტკბილ სიბერეს გაგიმწარებდა? ეხლა კი მჯერა სიცოცხლის ბოლომდე მშვიდად ვიქნები. ნეტავ ამდე ხანს სადარნი? უკანთანი დღეა ველოდები. ნუ თუ ფალიას მადათმო სამეფო. მაგის იმედ ნუ გექნებ. ალბათ მორიქსიქს ამზადებს პელიას. აგერ გამოჩნდნენ. რა პასუხი გაქვთ ძმებო? შორიგზაგვერის ბიჭები, შორიგს. როგორ შორიგზა? ელიასთან პირობა დავდეთ რომ კონხეთიდან ოქროს საწმის ჩამოვიდა. ეს ხომ შეუძლებელია. კონხეთიდან ცოცხლად დაბრუნებული ჯერ არავინ მინახავს. ცოცხლად შეიძლება ვერ ჩვენ დავბრუნდეთ. მე თქვენთან ვარ ძმებო. მეც მოვდივარ. მე. წამიხვანეთ ბიჭები. შენ ხაგვატოთ. წამოხვალ ორფერს. აბა მოემზადეთ. წავალეთ. ეს მოხუცი ვინღა? პირველად ხედა. აა, ეს შენ, ბებო? მე ვარ შვილო. მოვედი რათა დახმარების ხელი გამოგიწოდო. ეხ, შენ დით უნდა დამეხმარო? ჰელა? კარგვაშ კაცად გაუზრდი ხარ ქიროს. ამიტომ დღეიდან შენი ფარველი მე ვიქნები. პელიასმა მზაკვრობა მოგიმზადა. შეუსრულებელი დავალება მოგცა, მაგრამ არ შეუშინდე იასო. როგორ მოვიქცე? ვთხოვთ მითხრათ რამე. უმალვე დაიწყე ხომალდის აგება. მე ვენდობი ღმერთების რჩევებს. ღმერთებს სურთ შენი მგზავრობა. გამარჯვებით დასრულდეს იასო. აბა მოემზადო ფერაკლე. მოემზადო იასო. აბაცმებო, გამგზავრების დრო დადგა. დაფიქრდით, ჯერ კიდევ გაქვთ დრო. კონხეთიდან ცოცხალი ჯერ არავინ დაბრუნებულა. საცხარს განსაცდელისთვის. დავამშვიდობოთ დიდებულ ელადას. გამარჯვებით მიიღო. ჩემი მიიღო სწორის ხალხს. შორიდან Thank you.
ხუზენ უცხოელის ფეხი არ მინახავს თქვენ საიდან გაჩნდით შტორმმა გამოგვრიხა აი ძალიან კარგი რა არის კარგი ის რომ ძლივს გადავჩი მარა ის რომ გართობა მინდა და დაგაფე так გასართობი მაგას მალე გაიგე ბოლოს და ბოლოს არ გვეთვით საძვარდ ეს ბებრი თან ხარია დიახ მე კიდევ მეფე ამიკოსი გახლავარ დიდად სასიამოვნოა დრო გაეცნოთ ჩემი კონძოლის წესზე დრო წასვლას ვაპირებთ კარგად დაასე იოლად ვერ წახვალ შეიძლება დავარხვიეთ თქვენი საზღვრე მაგრამ წინ შორი გზაგვიწევს უნდა წავიდეთ მადლობელი ვართ მასპინძლობისთვის ზეცებით ბრიყება ჰეთედით თქვენ არც კი თვითთან დაგსაქმე მაშა გვიხსენით მომისმინე და კარგად დაიმახსოვრე ამ კონძულზე მოსული სტუმარი ვერ დატოვებს საქაურობას თუ კრივში არ შემეჯიბრება. კატასტროფი წესი გქონია. ასეთი რამ ჯერ არ გამიგია. ახლა ხომ გაიგე. ჩვენ საბრძოლველად არ მოსულ ვართ. რადგან მოხვედი ბრძოლებთ კიდე. უნდა წავიდეთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ნიჩა თუ კან დაიხედა თულკა. დაბალია, ეს რა ხდება? ჩემი ჯარია ჩარი აქედან უბრძოლველი ვერ გახვალთ მეთქი ხო რაღაც დაგვირავთ პირველი კრივში ვინ შემეჯიბრება ლაყბობას მორჩი ამიკოს დავიწყოთ დავიწყოთ მოიცა იაზონ კრივში პირველი მე გავდივარ აბა მიდი ჰერაკლე Hey! Hinter der Träne! Alles, was
ვაი! ისთვის რა უნდა? ამას ჩემი ხსნელი არიანო. გასჭი, გვენს მეფეს გამოსახსნელი. ახლოს მოწურებ და გაიგე. იმუახლოთ საქმე აგვე. ამათ ჩვენი ნახვა გინდოდათ. დიახ, მე მთხოვე თქვენთვის ახმოთ. ისთვის? რა გაგჭირვებიათ? ან ჩვენ რითი დაგეხმარებით? სადვართ, რომელ კუნძულზე? ეს ბიჩვინის კუნძულია. მე მეფე ფინელსი გახლავართ. ხედავ, არ ვიყურებთ. ბრმავარ, ვერ ვხედავ. ეს როგორ მოგივიდათ? აპალონმა დაბადებიდანვე მისნობის ნიჭით დამაჯილდოვა, მაგრამ როგორც ჩანს, არასწორად გამოვიყენე. რა ჩაიდინეთ ასეთი, რა? ადამიანებს განსაკუთრებით დაუახლოვდი. დიდებული მეფე ყოფილხარ. მაგრამ ამისათვის დავისაჯე. ეგ როგორ? ადამიანებს ღმერთების საიდუმლოს მუმხელდი. ამიტომ ზევსმა საჯელისთვის მტაცებელი ფრინველები მომივლინა. ისინი ჭამის დროს მოფრინდებიან, საკვებს ხელიდან მტაცებენ და საშინლად აწიოკებენ აქაურობას. მზადვართ დაგიხსნათ ტანჯვისაგან. ჯერა, თქვენ ამას შეძლებთ. ახლა სად არიან მტაცებლები? აი ჩემი საკვები, რაც მოხდება თქვენი თვალით ნახავთ. Oh!
წალ? მიცა! მიცა! კონხეთი! ნათება შენი კოლხთა მიწას. მიხმობდით მეფე ბატონო? დიახ, წუხელს ადიყვნენ ჩემი შვილები? აბსირდი აქ იყო, მედი არ გამოჩენილა. ხა სად არიან? აი, აბსირდეც მოვიდა. მედი სადღა? სასახლის ბაღში დაseignობდა ახლა ხანს. მეფე ბატონო, დიახ, უცხოელს თუმრებს ურს თქვენი ნახვა. ვინ არიან? საიდან მოსულა? არ ვიცი მეფეო, ასე ამობენ შორი გზიდან მოვედით, მნიშვნელოვანი საქმისთვისო. როგორ გამოიყურებიან? ო მეფეო, კარგად ვაშკაცებს გვანან. ძალიან კარგი, უხმეთ მოვიდნენ. კეთილი იყოს თქვენი სტუმრობა კოლხთა მიწაზე. ჩვენთვის დიდი პატივია მეფეო. ვახარებს თქვენი დიდებული სამეფო სიღრმე მეფეო. მართალი მითხარით სამტროდ მოსულ ხართ? არა მეფეო, ტრობა არ გვინდა. აღუდენა განსაცდელი, იმიტომ არ გამობრუნია, რომ ტრობა გვინდოდეს მეფეო. შორი გზიდან მოდიხართ? ჩვენ ელადიდან. მსმენია თქვენს მხარეზე. მაშინ იოკოსის მეფე პელიასიც გეცოდინებათ მეფეო. რა თქმა უნდა მასზეც მსმენია. და ისიც ვიცი რომ მხოლოდ მოკითხვისათვის არ ეწვეოდით კოლხეთს. გამოგიტყდებით მეფეო, სხვაგან ზრახ ვაგობს. გისმით. ჯერ მოგზაურობის მისეს გადაცნობთ. პირდაპირ საქმეზე გადადით. გსურს ოქროს საწმისი ელადაში ჩავიდანოთ. სწორედ ეგ გახლავთ მეფეო ჩვენი მიზანი. თავხედობაც ამას ქვია. მაგრამ რატომღაც არ მომხიბლა თქვენმა წინადადებამ. ყველაფერს დაწვრილებით აგიხსნით. გისმენთ. ჩვენ ამაგეთ ხომალდი. მე შევარჩიე ვაჟკაცი მე ზღვაურები, რათა კოლხეთამდე მომეღწია. ეს ელადისათვის საგმირო საქმეა. საგმიროში რას გულისხმო? ჩვენს ლაშქრობას. ოქროს საწმისი რა შუაშია? ეს გზა ოქროს საწმისისათვის გამოიარეთ მეფეო. ჯეროდა თქვენი გულისხმიერების. თავხედობაც ამას ქვია. კარგი გამბედაობა გქონიათ უცხოელებო. კარგი, მაგრამ ვინც ეს დაგავალათ, მოგატყუოთ და გაგწირათ არქოს მეთაურო. ოქროს საწმისზე საუბარი აღარ მსურს. ეხლა მე გასწით აქედან. ვძნობდი ეს დღეც დადგებოდა შვილო. მაგრამ შვიდად უნდა ვიყოთ. შვიდად ვარ, მამა ბატონო. ფრიქსოსის სული არასვენებს ბერძნებს. რა ჩაიდინეს ასეთი? ან ოქროს საწმისი რა შუაშია? ეს ოქროს საწმისი ჩვენი ქვეყნის სიმდიდრეა და ჩემ შემდეგ შენგევალება მასზე ზრუნვა. დავიცავ ისე, როგორც ჩვენ სამეფოს ეკადრება.
ოჩახ შვილო, ეხლა კი შემიძლია მშვიდად ვიყო. როგორც გათყობთ, ჩემი პასუხი კარგად ვერ გაგიგიათ ბატონებო. ნუ გაგუწრებით მეფეო, მაშინ შვიდად ვიყო? კიდევ ერთხელ გთხოვთ. გიმეორე უცხოელო, ეს ოქროსაც მისი ჩვენი ქვეყნის სიმდიდრეა და თქვენ გინდათ წმინდა ხიდან ჩამოხსნა და თქვენ გაგატანოთ? ეხლა ვეგას წითაქედა. აი, ყველაზე დიდი განსაცდენი, რაც კი გვინახავს. ფიქრობდა, გამოსავალს ვერ პოულობ. აქამდე მოვსულ ვართ, ელადაში ხელცარიელი არ ჩაგვესვლება. მაგას სიკვდილი მირჩევნია, იასო! მართალი ხარ ჰერაკლე, წავედი! ხედავ, ცუდ დღეში ხარ, იასო. როგორ მოვიქცე? გთხოვთ, მითხრათ რამე. ოქროს ვერძი, ოქროს მოპოვების დიდ საიდუმლოს ინახავს. კოლხები მას განსაკუთრებით უფრთხილდებიან. ეს მართლაც სასწაულ მოქმედი ვერძი ყოფილა? ეს საწმისი, კოლხთა ცივილიზაციისა და მათი კულტურის სიმბოლოა. მნიშვნელოვანი და უძველესი, მაგრამ ვეცდები დაგეხმარო. აი ეტის ქალიშვილი გახლავართ. ქალღმერთ ეკატეს ვემსახურები. და ვიცი ისეთი რამ, რაც არ იცის უბრალო მობდამა. მე შემიძლია მკვდარი გავაცოცხლო. ადამიანებს მოუტანო უბედურება და წავართვა სიმშვიდე. თვით მეფეს ეშინია ჩემი. მაგრამ შენთვის ბოროტება არ მსურს. მაშ, რისთვის მას უხართ? თითქოს გიცნობთ. რაც ასეთი გზნობა გამიჩნდა. დარდის გაზიარება შვებას ქვრის ადამიანს. შვება არ კმარა. შვება გამშვიდებს. მერე კი იოლია ტანჯვის დაძლევა. მითხარი შენი მწუხარების მიზეზი. მიზეზი თავადაც კარგად იცით. მამა თქვენმა მტრად მომნათლა. იქნებ თქვენს მაგაზრზე ხართ. როცა გიყურებ, რაღაც განსაკუთრებულს გრძნობ. თითქოს სამყარო შეიცვალა. თითქოს ადრე ბევრი მიფიქრია თქვენზე უცხოელო. ღმერთ რალამაზი ხარ. რა დრო გასულა? უნდა წავიდე. გთხოვთ, მითხრათ, როგორ მოვიპოვო ოქროს საწმისი? მირჩიეთ რამე. мама ჩემი არ დაგითმობს და ძალითაც ვერაფერს მიაღწევ. რამეს მოვიფიქრებ. მადო! მადო! ხვალ, ჰეკატეს ტაძარში დაგემო. მადო! აკავარ ძიძა. დღესაც წაულზე რატომ არიყავი? мама გეძებდა. წუხელ ღამე გადასული იყო, როცა ეკატეს ტაძარში წავედი. ისე ვაჩი ღამღამობით ტაძარში მისვლა. ღმერთები მიხმობდნენ. მე ზღვისკენ გამოვიცი. რას ამობმედია? ნუ თუ დანაობა მოინდო მე. წყალში არ შევსულა. კიდე კარგი. ჩამეძინა. საშინელი სიზმარი ვნახე. თითქოს ქარიშხალი სადღაც უცხო მხარეში მიმაქანე. დამშვიდდი, დამშვიდდი მედია, გაივლის და გავიწყდება. ახლა კი წამოდი, мама გელოდება. წამოდი, წამოდი. ამ საქმეში მეფის ასული თუ დამეხმარება, დამატყვევა მისმა სილამაზე. დღეს ჰეკატეს ტაძარში ხვდები. ნახოთ, იქნებ ყველაფერი ჩემს სასარგებლოდ დასრულდეს. ყველაფერს დავთმობ ოღონდ შენთან ვიყო. გაჩვდი იასო, უკვე თვალთვიბდელდება. მადლობელი ვარ აი ეტის სასულო, რომ ჩემს მიმართ გულგრილი არ დარჩით. წესით ამ ტაძარში არ უნდა შემომეშვით. მე შემიყვარდით. Oh, man.
გამოგიტყდები. ჩემი გული შეძრა შენ და მისი ხვარულმა. და ვეცდები გიხსნა განსაცდელისაგან. გთხოვთ მითხრათ, როგორ მოვიპოვო ოქროს საწმისი? მხოლოდ ერთი გზა გაქვს, უნდა მოიპარო. როგორ მოვიპარო? საწმის ხომ უზარმაზარი გველეშაპი დარაჯობს. გამთენი ისას, მდინარეში შედი და განიბანე. მერეტანი დაიზილი ამ მალამოთი, რომელიც შენთვის დავამზადე. დაიგრძნობ, რომ შენი ძალა გაასმაგდება. არც ცეცხლი დაგწვავს და ვერც გველეშაპი დაგამარცხებს. ახლა კი მშვიდობით. მადლობა მაინც მათქმევინეთ, მეფის ასულ. მარტო მე გიარა, მთელი ელადა არ დაგივიწყებთ. წამოდი ჩემთან. შენ იოლკოსის დიდებული დედოფალი იქნები. ცოლობას გთხოვთ. არ შემიძლია იაზო, ღმერთები განმირისხდებიან. გამთენი ისას, არგოს ხომალდზე დაგელოდები. შენ ჩემი ღირსეული მეუღლე იქნები. Zadame locnia, ela disse.